საღამოში და ბისეთქვენ უყურებთ კადეცემა დიალოგს 14 იანვარი ქართული თეატრის დღეა ბათუმი სახელმწიფო დრამატულ თეატრში წელს ეს დღე არ აღუნიშნავთ თეატრის ხელმძღვანელი ამბობს რომ გათბობის სისტემა ისევ არ მუშაობს გაყენულ დარბაზში სპექტაკლს ვერ დადგამენ და მაყურებელს ვერ მოიწვევენ ქალაქის კულტურული ცხოვრების ერთ დროს ყველაზე ხალხმრავალი ადგილი ვერ კრებს დღეს მაყურებელს რატომ ვერ გვარდება დრამატულ თეატრში მარტივი და აუცილებელი პირობები რატომ ეცლება ქალაქს ის ხიბლი რითაც მანამდე ზღვისპირელები სიამოვნებას იღებდნენ და ამაყობდნენ კიდეც. Ბოლო რამდენიმე წელია ბათუმის დრამატული თეატრი სულ უფრო კარგავს მაყურებელს ფესტივალებისა და კულტურული ცხოვრების პრეტენზიის მქონე ქალაქში მოდის ახალი თაობა, რომელმაც საერთოდ არ იცის რა არის თეატრი და რა ხიბლი აქვს სპექტაკლს. ილია ჭავჭავაძე სახელობის ბათუმის სახელმწიფო დრამატულ თეატრს ახალი მმართველი ჰყავს თემურ კეჟერაძე, რომელიც ახლა დიალოგის სტუმარია და ის თავად გვესაუბრება ამ პრობლემის შესახებ. ჩვენი სტუმარია ასევე მსახიობი ჯემალ ველიაძე. საღამოშთებზე ბატონებო, გილოცავთ ქართული თეატრის დღეს, თქვენ და ასევე ყველა თეატრალს. დიდი მადლობა, რომ გვეწვიეთ გადაცემაში. მადლობთ. ქართული თეატრის დღე ვნახოთ დინი ხარჩელაძის სიუჟეტში. 14 იანვარი ქართული თეატრის დღეა, რომელსაც საჭეროში საგანგებოდ არ აღნიშნავენ. დრამატული თეატრის შენობაში ამდღესთან დაკავშირებით საპრემიერო ჩვენება ბათუმის თოჯინების თეატრმა გამართა. სარემონტო სამუშაოების გამო თოჯინების თეატრი დროებით დრამატული თეატრის შენობაში მდებარეობს. სპექტაკლის ოცნების გაჯვარედინზე პრემიერა მაყურებლის სიმცირის მიუხედავად მაინც შედგა. 14 იანვარი არის ქართული თეატრის დღე და ბათუმის თოჯინებისა და მოზერდ მაყურებელთა სახელმწიფო თეატრი ტრადიციულად აღნიშნავს ამ დღეს ახალი სპექტაკლის პრემიერით. ან სახალხო სპექტაკლით. ამჯერად წელს 2013 წელს ახალი სპექტაკლის პრემიერა არის ბავშვებისთვის, მოწვეული ყავდა პატარები, მაგრამ უამინდობის გამო ვერ მოვიდნენ. Ну, თუმცა თავის ტრადიციას ბათუმის თოჯინების თეატრი არ ღალატობს. დრამატული თეატრის თანამშრომლებს წელს ამ დღესთან დაკავშირებით უქმე დღე მოუწყვეს. გასულ წელს ქართული თეატრის დღესთან დაკავშირებით განათლებისა და კულტურის სამინისტრომ სადღესასწაულო ღონისძიება გამართა. თეატრის დირექტორი კი აცხადებს, რომ წელს მხოლოდ მილოცებით შემოიფარგლებიან, რადგანაც გათბობის არ ქონდა სპექტაკლის ჩატარების საშუალებას არ იძლევა. აჭარის განათლებისა და კულტურის მინისტრის მოადგილის ქეთევან მანელიშვილის თქმით, გასული წლის ღონისძიება ერთჯერადი იყო და ის მისი ყოველწლიურად ჩატარების მიზეს ვერ ხედავს. იყო შარშან, ამას ჰქონდა ძალიან ლამაზი სახე, მაგრამ ეს იყო ერთჯერადი, ესეთი ყოველწლიური დატვირთვა ამას არ იყო გაჟღერებული რა ექნებოდა. თუმცა ღირსი არიან ჩვენი მსახიობები, ჩვენი უნიკალური ბაჭარელი მსახიობები და აჭარაში ყოფი მსახიობები და თეატრალები, რომ მოულოცოთ ყოველწლიურად, მაგრამ ეხლა წელს ასე მოხდა. წარმოდგენა იმართება ჩვენს შენობაში, მაგრამ თოჯინების თეატრი მართავს წარმოდგენას. ეს ერთი. მეორეც, ჩვენს არის საშინელი სიცივე ქვემოთ დარბაზში, რომ თეატრი არ თვება. ამდენად, ახლა ჩვენ არ გვინდოდა, რომ ცივ დარბაზში მოგვეყანა მაყურებელი, მსახიობები ცოდვები არიან. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ წელს, ასე ვთქვათ, უბრალოდ მოლოცვებით შემოვიფარგლოთ და სპექტაკლი არ გავემართა. ქართული თეატრის წელიწადში მხოლოდ ერთხელ აღინიშნება, თუმცა ბათუმის თეატრის თანამშრომლებს მომავალ წამდე მოცდა მოუწევთ, რადგანაც წელს ამ მიმართულებით მუშაობა ხელისუფლებამ საჭიროდ არ ჩათვალა. როდის ნახეთ ბოლო სპექტაკლი ბათუმის თეატრში, თქვენი აზრით რა როლს თამაშობს თეატრი დღეს? დაგვირეკეთ პირდაპირ ეთერში ტელეფონის ნომერზე 27-79-25 ან მოგვწერეთ SMS შეთხობინება ნომერზე 25-45. და ბატონო თემურ, გილოცავთ, თქვენ ხართ ბათუმის თეატრის მმართველი. თუმცა საინტერესოა, დღემდე დღემ რატომ ჩაიარა ეს ერთგვარად უხმაუროდ, ასე შეიძლება ითქვას, გასაგებია რომ თეატრი ისევ არ თვება წლების გავლის მიუხედავად 21 საუკუნის ბათუმში, რომელსაც პრეტენზია აქვს, რომ არის კულტურის ქალაქი, ასე ვთქვათ. რატომ ვერ შეძლებთ ჩაგეტარებინოთ რაიმე იმპულსის ღონის ერთადერთი ბათუმის თეატრის პოპულარიზაციას მაინც შეძლებთ, გასაგებია რომ სპექტაკლი ვერ წარმოადგენთ. მოგესალმებით, მესალმები მაყურებელს. წელს ქართული თეატრის დღე, ჩვენ თეატრში ვერ აღნიშნეთ, იმდენად რამდენადაც ძალიან ცივა ჩვენთან, გათბობის სისტემა არ მუშაობს. ამავე დროს ხელშეკრულებას გაზის მოწოდებაზე ვადა გავუვიდა, რა თავალიანება ქონდა, წლის ბოლოს დაიფარა ეს თავალიანება, ახლა გაზის მომწოდებელი, ისე რა ქვია, შეიცვალა კომპანია გაზის მომწოდებელი. ეხლა წერილი მივწერეთ ჩვენ სოკარ ჯორჯიას გაზის მომწოდების თაობაზე. ალბათ ხვალანზე გაფორმდება ხელშეკრულება და მოგვაწოდებენ გასშემდგომ, როგორმე გამართავთ ჩვენ გათბობის, ასე ვთქვათ, სისტემას.
Da, დაიწყეთ წარმოდგენების ჩვენებაც. საინტერესოა თქვენ ახალი ხელმძღვანელი ხართ, განუძიებთ და შეისწავლეთ თუ არა იმ საქმეს, თუ როცა იყო გამოყოფილი ასევე თანხები, აჭარის ბიუჯე და მომხდარი იყო მკერდფობის სისტემის რეაბილიტაცია, ისევ არ თბება ბათუმის თეატრის დარბაზი და ასევე ზაფხულშიც არის პრობლემა გაცივების. შეისწავლეთ თუ არა იმ საქმეს, რაში დაიხარჯა მაშინ ის თანხები, რაც აქამდე იყო გამოყოფილი. საქმე იმაში არის, კომპანია რომელმაც დაამონტაჟა ასე ვთქვათ გათბობა, გაგრილების სისტემა, ჯერ კიდევ ასე ვთქვათ, ჩვენ ხელი არ გვაქვს, ხელშეკრულებაზე არ გვაქვს ხელი მოწერილი, ანუ მიღება ჩაბერების აქცია არ გვაქვს ხელი მოწერილი. უბრალოდ დაუსრულებელია სამუშაოები, სისტემა რომელიც დაამონტაჟეს არ გაამართლა. Ехла მიმდინარეობს კიდევ რა ის არ გამართა, ნუ ექსპერიმენტი ჩაატარეს. Არა, არ გამართა, უბრალოდ ის დანადგარები, არ ვიცი, ესე იგი, დაამონტაჟეს იმუშავა რამოდენიმე დღე. Და შემდგომ ვერ მოხერხდა აი ამ დანადგარების მუშაობა, მეგონი 2 წელია გასული, შეიძლება მეტიც. Амის გამო აგო თუ არა ვიდნენ პასუხი. Ანუ ჩვენ ესე რა ქვია, თეატრმა ესე ვთქვათ, სარჩელი შეიტანა სასამართლოში. Ეხლა კომპანიას, რომელიც მუშაობდა გათბობის სისტემაზე, დაყადაფებული აქვს ქონება. ამდენად ეხლა ველოდებით კიდევ როგორ გააგრძელებს აი მუშაობას. Ca în cazul publicului sistemis, da, montajul. Ca să cabe, batonii gemeli ce-au putut, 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 ce მაგრამ წელს ცოტა ისე გამოგვივიდა რომ სპექტაკლი ვერ ვითამაშეთ, მაგრამ ვიყავით თეატრში ბისული, მივლოცეთ ერთმანეთს. 15 კაციანი ჯგუფია წასული თბილისში. წელს მოიხსენებათ, რუსთაველის თეატრში აღინიშნება ქართული თეატრის დღე. დელეგაცია არის წასული თბილისში ამის თაობაზე. ჩვენ თეატრის დელეგაცია. ვიდეო თეატრიდან. და რა ვიცი, აბა ვართ უკეთესის მოლოდინში. Ai წელს ასე მოხდავე ხა მოვისმენით ჩვენ გეთრომანელიშვილის კომენტარი. Როგორ შეეფასებდით ამ კომენტარს? შეიძლება და რა ასე მომხდარიყო, ანუ ჩვეულებრივად მისაღები და ლოგიკური. რა თქმა უნდა, არის ეს ლოგიკური და რა თქმა უნდა, არის ეს მისაღები, მაგრამ რაღაც მიზეზების გამო, როგორც ბატონმა თემური ბრძანა, გათბობის სისტემა თეატრში ფაქტიურად არ არის. Და მოიხსენება თეატრის შენობა, თვითონ ესეთი შენობაა, რომ ცივა, ძალიან ცივა სცენაზე. Ვიდრე ქუჩაში თქვენ წარმოიდგინეთ. Და ამ პირობებში სპექტაკლის თამაში მაყურებლისთვისაც და არტისტისთვისაც ძალიან ძნელია. Რას უკავშირდება მაგრამ დაწაი წლების განმავლობაში, ვინც დავდივარ თეატრში, ვიცით რომ ზაფხულში ცხელა, ზამთარში ძალიან ცივა. წლების განმავლობაში ვერ მოგვარდა ეს პრობლემა და ძირითად მიზეზად ესახლდება, რის გამოც არ დადეს მაყურებელი მასობრივად თეატრში. Არა, მაყურებელი არ დადეს ახლა ვერ მოგვარდა ეს პრობლემა თქვენ ვის რას უკავშირებთ ამას? ახლა მე გიპასუხებ. Არა, ბატონი ჯემალის პოზიცია საინტერესოა, სახელმწიფო ამ თეატრში ამ დარბაზში თამაშობს ბატონი ჯემალი. დი, არ ვიცი ეს არის ალბათ იმ კომპანიის გულგრილობა, ვისაც უნდა გაეკეთებინა ეს და რამდენადაც მე ვიცი თეატრში ბატონმა ზაზა ხალვაშმა არაერთხელ მიმართა და კომპანიის გულგრილობა გასაგებია, მაგრამ აქ საუბარია ბიუჯეტის თანხებზე. ხო, ვიღაცამ ხომ უნდა აგოს ამის გამოპასუხო, თან წლების გავლის მიღე ეს არის 1 2 და 3 თვე. ალბათ უნდა აგოს და თან სარჩელი შეტანილია როგორც ბატონმა თემური. ხა სარჩელი შეტანილია კომპანიის წინააღმდეგ, მაგრამ სხვა პასუხისმგებელი პირები კომპანია და თეატრის ხელმძღვანელობის პასუხისმგებლობა ხომ უნდა ქონება დაუყადა. დი, ხამის გამო. საფერაში ეცით, ხა თეატრის ხელმძღვანელობის პასუხისმგებლობას ვერ დავაკისრებთ იმდენად რამდენადაც უბრალოდ რაც რა ესეთ ხერხების საშუალებებს სამართლებებს არსებობდა, გამოიყენა ბატონ მაზაზამ სასამართლოს შეიტანას ესა რა ქვია სარჩელი, სასამართლომ დაუყადა ამ კომპანიას ქონება, აი შემდგომ უკვე ეს არის ესე ვთქვათ აღმასრულებლების საქმე. ხა ჩვენ ახლა მუშტიკრებს ვერ გავამართავთ რა თქმა უნდა. ხო, მაგრამ ყველა საინტერესებს შედეგი. ხა ეს გამოლობაში არა, მაგრამ ეს გეტყვით ბატონჯო, საფერაში ეცით, ეს არ არის ესე ვთქვათ ახალი პრობლემა თეატრისათვის. თავის დროზე თეატრს ჰქონდა, აი რა შეიძლება ვენტილაციას თეატრის გაგრილების საკითხი. თავის დროზე თეატრს ჰქონდა ძალიან კარგი ბუნებრივი ვენტილაცია. თეატრში იყო შახტები, ამ შახტების საშუალებით გრილდებოდა მთელი შენობა. ეს შახტები არის დახურული. ამოგმანეს ეს იყო 90-იან წლებში, აბსოლუტურად, ნუ დაახლოებით ერთი 15 წლის წინადელია, მაგრამ ოდესაც აი გახსოვთ თქვენ უალეს საბჭოს სესიები, საბჭოს სესიები როცა ზენაისი თამაში ხო სესიები იმართებოდა, მაშინ დაიგმანა აი ძალიან ბევრია ეს შახტები, დახურეს, ამოაშენეს, რა ვიცი, ყოველ შემთხვევაში ჰაერი აღარ მოძრაობს.
ეხლა თქვენ რო შემოხვიდეთ ზაფხულში თეატრში, აი ქვემოთ სადაც მაყურებელი შემოდის, დაინახავთ რომ აი მთლიანად სველდება კედლები. იმიტომ რომ ჰაერი არ მოძრაობს თეატრში. დამწყებს რატო ვერ მოხერხთ ამ ეს არის ძალიან ძალიან ძველი პრობლემა, ძალიან ძველი პრობლემა. Ai ხა ჩვენ პირდებიან რემონტს და აი სპელაფერი გათვალისწინებული იქნება სარემონტო პროექტში. Ნუ თქვენ სწორედ რემონტზე საუბრი დაიწყეთ, როცა როგორც კი მოხვედით, ამაზე გააკეთეთ აქცენტი, ბატონო ჯემო, თქვენი მოსაზრება მაინტერესებს. წლების განმავლობაში მართლაც ამ თეატრის შენობას იყენებდნენ სხვადასხვა დანიშნულებით, ეხა ბატონო თქვენ უნდა აღნიშნოთ, რომ უზენაესი საბჭოს სესიებიც კი მართავდა თეატრის შენობაში, ბრიფინგებიც ხო ხსოს პრეს კონფერენციები, აქციები დღესაც ხო, კონცერტები და ასე შემდეგ. რეალურად რაც არის თეატრის დანიშნულება და ფუნქცია, ამ მიზნით როდესაც ოდებით თქვენ თეატრის ამ შენობის გამოყენებას ათვისებს. იცით რა შეიძლება იყოს, მე რამდენადაც ვიცი, უბრალოდ ქალაქის ქალაქს არ ქონდა ფილარმონია. ალბათ ეს განაპირობებდა ამას. ქალაქში არ იყო ფილარმონია. ერთი დარბაზი იყო ქალაქში და ეხა ამის გამო იყო თეატრი ესე დათვითული. შემდეგ იყო ოპერის თეატრი იყო ჩვენთან. ძალიან ძალიან დიდხანს ოპერის თეატრი. ეს პრობლემა გათბობის, ვენტილაციის პრობლემა, როგორც ბატონმა თემურიმ ძანა, მოდის, იცით მე მახსოვს აი კომუნისტების პერიოდის შემდეგ სულ ეს პრობლემა ქონდა ჩვენ. თქვა როგორც მსახიობს არ დაგვთ რაღაც ერთგვარი პროტესტი, ან თქვა რაღაც როდრო მართლაც რა როგორ არ აქვს დაიტურდოს ეს შემო. როგორ არ აქვს? ყველა მსახიობს და ყველა თეატრს დღეს როცა ამდენი წელი უკვე მუშაობთ ამ თეატრში, ხართ რეალიზებული თქვა ამ თეატრში, ანუ თქვენ ეს შეძელით? არა. რატომ? არა, იმიტომ რომ იყო მომენტები, როცა სენინა გავგდივართ რა, რეპეტიცია მიმდინარეობს და მოსულა ხალხი და უთქვეს, რომ დავთავეთ. აქ შემოდის ვიღაცები შემოდიან. იყო ესეთი პერიოდები, მე ძალიან კარგი. იყო იყო ესეთი მომენტები და სცენაზე იმართებოდა ხან რაღაც კონცერტები, ხან რაღაც თათბირები, ხან არ ვიცი. ძალიან ნებისმიერი მსახიობი დაგიდასტურებთ ამას. ძალიან ბევრჯერ. მაგრამ მას შემდეგ შეიცვალა კიდევაც მთავრობა, შეიცვალა რეალურად თეატრის ცხოვრება და თქვა მაყურებელი გააქტიურდა უფრო. ეხლა პოლიტიკური რეალობის შედეგი ხომ არ არის თქვა ის, რომ თეატრის მართველი შეიცვალა? არა, პოლიტიკური პოლიტიკური არა. მე ვფიქრობ, იცით, ნებისმიერ ადამიანს უნდა კომფორტი. იცით, მე მივდივარ იქ და მე სიამოვნებს იქ, სადაც კომფორტულად გვნოთ თავს. ეხლა მაყურებელიც მე ვერიტყოდი ახლა და რომ ბათუმის თეატრს მაყურებელი ესე კატასტროფულად არ აკავს. მაყურებელი მოდის ის, ვისაც თეატრი უყვარს, ის თეატრში დადის ყოველთვის. აქ ლაპარაკია ახალგაზრდა თაობაზე, აქ ლაპარაკია სტუდენტობაზე, აქ ლაპარაკია მოსწავლე ახალგაზრდობაზე, რომლებმაც არ იციან თეატრი რა არის. იცით, ერთ-ერთ სკოლაში მეკითხებიან ამფითეატრი რა არის, პარტერი რა არის, იარუსი რა არის, არ იციან. ჩვენ გავდივართ შეიძლება მსახიობები ბილეთებზე თხოვთ, აფიშები დაგვაქვს, სკოლები მოყავს რაღაც და აი წავაწყდით, ბევრჯერ წავაწყდით მე პირადად აი ესეთ იმას და ეს არის იმის იბრალი, რომ მე მგონი რომ თეატრი ისევ და ისევ არტება. თეატრში არ არის ვენტილაცია. ზაფხულში მოდის კაცი, ძება დარბაზში და იხუტება, ზამთარში მოდის და იყინება. ეს პრობლემა დგას, როგორც ბატონო თემურიმ. ხო, ეს პრობლემა მხარი როგორი რამდენად პასუხობს თანამედროვეობის მოთხოვნებს, ძალიან საინტერესოა თქვენი პასუხი, მაგრამ ანუ თქვენ გითხარით, როგორ მოხდა თქვენი არჩევა თეატრის მართველის პოზიციაზე, როგორ მიიღოთ და ეს მასე საინტერესოა. ახლა თუ შეიძლება წინა კითხვას გავცემო. თეატრის მაყურებელთან დაკავშირებით. საქართველოშია, ცით, თეატრის კულტურა ბოლო 20 წლის განმავლობაში ბათუმში აღარ არის. რატომ? რას უკავშირებთ ამას? აკრეთ ეს დიდი დიდი თეატრალური კულტურა და მასობრივად დადიოდა ხალხი თეატრში. საქმეშია რომ 90-იანი წლებიდან მოყოლებული ფაქტობრივად ბათუმში თეატრი არ არსებობდა. ამას ძალიან ბევრი ესე ვთქვათ წინაპირობები ახლა ეს პირველი ის იყო როგორც მოგახსენეთ რომ აი თეატრი დატვირთული იყო არათეატრალური ღონისძიებებით. მეორე თეატრში შემოსახლებული იყო საოპერო თეატრი და ძალიან ბევრი მიზეზი. უბრალოდ მაყურებელი გადაეჩვია თეატრს. თეატრი უნდა იქცეს მაყურებლის მოთხოვნილებად. დღეს ესეთი სიტუაცია ჩვენ არ აქვს. ჩვენ დეკემბერში ქონდა გამოკითხვა რუსთაველის ესა რა ქვია უნივერსიტეტში გამოკითხეთ სტუდენტობა. ბათუმის უნივერსიტეტი ხო? 2000-მა სტუდენტმა არ იცოდა სად მდებარეობს ბათუმის თეატრი. ეხლა ადგილსამყოფელი არ იციან ბავშვები. გარდა ამისა ძალიან ხშირად ეს ხარ თავად თეატრის სერიოზული პრობლემა. ეს არ ამარტო თეატრის, ეს არის მე მგონი საზოგადოების პრობლემა არის პირველ რიგში. ეხლა ხშირად ამბობენ რომ აი ტელევიზია, ინტერნეტი, აი ყველაფერი ხელს, რა თქმა უნდა, უშლის ხელს, მაგრამ თეატრს აქვს თავისი განსაკუთრებული ადგილი. თეატრალური აზროვნება განსაკუთრებული აზროვნება არის. ამდენად მაყურებელი ციანოვნებით მოდის თეატრში, ვისაც ვინაც იცის რა არის თეატრი.
მაგრამ ლაისაც ახალგაზრდები თბილისშიც არიან თქვა ხო მაგრამ ახალგაზრდები არ იცის სამყოფე არ არიან თეატრში ამდენად თეატრის სიყვარულს არა ახალგაზრდები დადიან თბილისში თეატრში ვერ თქვა რა არის თბილისში დადიან მაგრამ ბათუმის მაგალითზე ვამბობ ბათუმის ახალგაზრდებს მაშინ რა ხდება ნუ თეატრი არ მქონდა ჩვენ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში თეატრი არ ხო რატომ არ ქონდა ბოლო პერიოდში ხო იყო თეატრი ქონდა თავის და ჩვენება სპექტაკლი ბოლო პერიოდში პერიოდში დაახლოებით აი 6-7 წლის მანძილზე თეატრმა ერთგვარად ამოისუნთქა. ჩვენ ძალიან საინტერესო დადგმები განვახორციელეთ ბათუმის დრამატულ თეატრში. ჩვენი სპექტაკლები არაერთ საერთაშორისო ფესტივალზე იყო მიწვეული, ძალიან დიდი აღიარება მოიპოვა. მაგრამ ადგილობრივი მაყურებელი, იმდენად ესე ტრადიცია მოშლილი იყო, ფუძე მოშლილი იყო, ესე ვთქვათ, ინტერესი თეატრისადმი. ამდენად ამას უნდა ძალიან სერიოზული ვიყო. გასაგებია, დიდი მადლობა მაყურებელი გოლოდება და შემდეგ ან ვაგზავნოთ, მოგესალმებით და გისმენთ. გამარჯობა ბანონჯება. გამარჯობა. მოგესალმებით, გილოცავთ ახალწელს. ნალებ ჩვენც გილოცავთ. ნერა და სიხარულის სიტყვებით. მე მინდოდა ესეთი ერთ-ერთი ესე რა ქვია, წინადადება თუ შემოთავაზება თუ რა ვიცი მე გულის ტკივილი კობულიდან გაწყობთ იმის გამო რომ იცით რომ დიდი ხნის განმავლობაში გობულეთები საერთოდ მოკლებული ვართ კულტურის სახთან და საერთოდ ლაბარაგი არ არის არც კულტურის სახზე და არც არავითარ თეატრალურ წარმოდგენებზე იმიტომ რომ საერთოდ არ გავაჩნია არავითარი კულტურის სახლი რომელიც წარსულმა ხელისუფლებამ ნუ რა ვიცი მე როგორც ასეთი ეს სახლიც აღარ არსებობს ხო როგორც ნამდვილად არ დაგვიტოვა შანსი იმისა რომ მისულიყავით ბავშვები მიგვეყანა რაღაც თეატრალური წარმოდგენები ყოფილიყო საერთოდ არ არის კულტურის სახლი არ არსებობს და თქვენი აზრით რა არის როგორ იქნება სიტუაცია ახლა ხელისუფლებაში რომ შეიძლება თუ არა რომ ეს კულტურის სახლის რაღაც აღმოცენება რაღაც იქ იმ ადგილზევე თუ შემდეგ ადგილზე იქნეს რაღაცა დამკვიდრებული და აშენებული თუ გასაგებია დიდი მადლობა რომ გიყურებთ და გამოხატეთ თქვენი პოზიცია. მე ჩვენ როგორც ვიცით, დაცაც არ არის დაფინანსებული კობულეთის ბიუჯეტიდან კულტურის სახლის მშენებლობა, თუმცა ეს იყო ჯასმული, მაგრამ წელს როგორც ვიცი, ვერ მოხერხდა, მაგრამ რატომ ვერ მოხერხდა ეს ჩვენთვის უცნობია. ალბათ როცა კობულეთის ხელმძღვანელი პირები იქნებიან ჩვენი გადაცემის თემა, მაშინ მკითხავთ ამის შესახებ კონკრეტულად და მივიღებთ კონკრეტულ პასუხს. თქვენ ხომ რეთყოდით რამეს მაყურებელს? სხვათაშორის კობულეთში მართლა ძალიან კარგი კულტურის სახლი იყო. იქ შესანიშნავი სახალხო თეატრი მუშაობდა თავის დროზე და შემდგომ აი კულტურის სახლი თქვენც დაიყიდა თუ არა სექტორი დაიბრა საერთოდ იჯარი გასე შემდგომ რაღაც სასტუმრო საშენებაობა და შემდგომ დაანგრიეს კონსულტაციები ვიცი რომ ეხლა აღარ არის არ შენობა და სად ფუნქციონირებს ესე კოლექტივე კულტურის სახლის ვერ გეტყვით დიახ მაგრამ საჭიროა აუცილებლად საჭიროა რომ იქ კულტურული ცხოვრება აღდგეს კულტურული კარგი მორიგი მაყურებელია ეთერში მოგესალმებით და გისმენთ მოგესალმებით. მოგესალმებით. ფარული ვართ რომ ბათუმის თეატრს ეღირს აღორძინება. გულის ტკივილით შევყურებდით ამ შენობას, რომელიც აღარჩქებთ აი სიცოცხლე რაც. რას გულისხმობთ აღორძინებაში? რა შეიძლება გავიკეთოთ აღორძინებაში? აქტუალური თემების გაშუქება, სპექტაკლების ხილვაც. დადი ხართ ხშირად სპექტაკლების ანახავად ბათუმის თეატრში? დიახ, დავდიოდით, ეს იყო ოჯახის ტრადიცია, ახლობლების ტრადიცია. ეს როდის რომელ პერიოდში? ეს იყო 70-იანი 80-იანი წლები. და ბოლოს როდის იყავით სპექტაკლის ანახავად? ბოლოს ვიყავი პოლიტიკურ შეხვედრებზე ჩემო კარგო. და სპექტაკლის ანახავად რატომ არ მეხვედით? სპექტაკლის ანახავად არ მივედი პროტესტის ნიშნად, იმიტომ რომ როდესაც თეატრის წინ ილია ჭავჭავაძის ძეგლს იღებენ და დგამენ რაღაც უსახურობას და ამაზე თეატრს არ ქონდა თავისი აზრი, არ ქონდა პროტესტი. არ გამოვიდა თეატრის დასი. და გენახათ იქნება სპექტაკლი, იქნება სპექტაკლში ყველაფერი ასახული ყოფილიყო და თავისებური ფორმებით და ამ ყველაფრის პროტესტი ყოფილიყო. რაც თქვენ არ მოგწონდათ? არ ამგონი ასეთ სპექტაკლს არ გამართულა, რომ რაიმე პროტესტი გამოეხატა. ანუ პოლიტიზებული იყო სპექტაკლი, თქვენ ამას ამბობთ? თეატრი მთლიანად პოლიტიზებული იყო, მართვადი იყო და მე მივესალმები ულოცავ ახალ ხელმძღვანელს და იმეც ვიტოვებ, რომ ბათუმში იქნება ბათუმი გახდება თეატრალური ქალაქი. დიდი მადლობა რომ გიყურებთ საინტერესოა თქვენი პასუხი ბატონო ჯემალ. იყო პოლიტიზირებული დაზიო მაყურებელი გეუბნებათ. იყო თუ არა ეს ასე? არ მგონია დაზი პოლიტიზირებული ნამდვილად არ ყოფილა. მე რამდენადაც ვიცი
არცეთი 54-52 მსახიობია და არცეთი პარტიის წევრი არ ყოფილა. თუმცა თავად მაყურებელმა აღნიშნა ის ფაქტი, იგივე ელეჭაჭვაძის ძეგლის გადატანა, რომ ეგეგმებოდა, მაშინ ცნობილი იყო, რომ თეატრის ძალიან ბევრი მსახიობი მოაწერა ხელი იმას, რომ მართლაც გადაიტანა ელეჭაჭვაძის ძეგლი თეატრის მეორე მხარეს. ამან ალბათ ერთგვარად იმოქმედა იგივე თეატრის იმიჯზე. ბევრი მაყურებლისგან, არაერთი მაყურებლისგან გვხსენია თქვა ეს ფაქტი, რომ რამდენიმე სპექტაკლში ფიგურირებდა რაღაც პოლიტიკური ნიშნები, ანუ მართველი პოლიტიკური ძალისათვის თავის მოწონების მცდელობა. არა, ესეთი არ ყოფილა. ესეთი რეპერტუარში ესეთი წერილი. არა, შეიძლება თქვენი პოზიცია იყოს, მაგრამ ზოგიერთმა ის დაინახა და იყო მათი სიმსივნე. ეს ძეგლის გადატანა, ჩვენც შეამომდებდა და ჩვენც არ გვინდოდა, რომ ძეგლი გადასული იყო, მაგრამ ეს პერიოდი იყო, ჩვენ ვიგვე კითხებოდა მაშინ. ახლა ყველა ვიცი, სიცით რა არის, ხშირად არის რომ დაუშვათ ვიღაცა შეახოცავენ ხელს. მე მგონი არ არის მართებული რომ აი თეატრს დავაბრალო. თეატრის წინ იდგა ეს ძეგლი, თორე თეატრი რაშვაში რომ ძეგლი. არ თეატრის მსახიობებმა რა ხელი მოაწერეს, შეიძლება ეს ამენი მოქმედა ვარყოფით და თეატრის იმ. მაგრამ მე რაღაცა ვიცი, თეატრის მსახიობებს ხელი არ მოუწერიათ ძეგლის გადატანის თაობაზე. უბრალოდ რატომღაც ესე გავრცელდა ქალაქში ეს ინფორმაცია და არასწორად მიმაჩნია. საქმე რაშია, იცით ახლა თქვენ ყველა მიცით და მაყურებელმაც კარგად იცის, რომ ფაქტობრივად ერთი კაცი არჩევდა შენობის ფერს, შენობის ესე ვთქვათ არქიტექტურას. მაგრამ თეატრი ისთვის იყო თეატრის ხელშეულე თავისი შინაარსით და ამ ყველაფერს დაუპირისპირდა და თავისი სათქმელი თქვა ეს. კი ბატონო, თქვენ თუ ნახავთ და თქვენ ხშირად დადიხართ ჩვენ სპექტაკლებში, ალბათ ჩვენ სპექტაკლებში ჩანდა ჩვენი პროტესტი მწყობრილების მიერ. ხარ ძვინ როგორ დაინახოს, მაგრამ მე ჩემი პოზიციები მოახფრო დღეს თავის მაყურებელს, იმიტომ რომ ამ განაცხადების ახლა. ბატონო, გიორგი თავაძე, თავაძის სპექტაკლები, აი ვაზე ძალიან მარტო აი საალბათ მარტო რაღაცაა და უკვე თეატრის მოგესალმებით და გისმენთ. გამარჯობათ, გამარჯობათ, გილოცავთ ახაცოს ძალას და ესწარით მე. მალებთ ჩვენს გილოცავთ. მე ბატონო ჯემას უნდა უთხრა, რომ თავისი ძალიან დიდი გულშემატკივარია, დიდი ხნის განმავლობაში ვუყურებდი მაგის სერიას ყაბახანა. ერთი მოგვენატრა აჭარული სერიას და გუშვით რა იქნა ხალხი არა ხართ. ანუ თქვენი მოთხოვნა მაინც არის სერიალი და არა სპექტაკლი? კაიტი შევქვა მაყურებელი. აი მაყურებელს ეს მიმართება საინტერესოა. ხო ამას ზოგიერთი თეატრი წოდრი აღნიშნავს კიდევ რომ სერიალებმაც თქვა ჩაანაცლეს სპექტაკლი. ხო თქვენ თუ ხედავთ ამ პრობლემას? არა მგონია, იცით, თეატრს თავისი ადგილი აქვს. ეხლა ხშირად ეს არის უბრალოდ ხშირად თეატრი რატომღაც თავს იმართლებს, რომ აი ძალიან ბევრი ესე ვთქვათ, საინფორმაციო საშუალებები, ინტერნეტი, ტელევიზია არის კონკურენტი თეატრის. თეატრალური ხელოვნებას კონკურენტი არ აქვს. თეატრი არის თვითყოფადი ხელოვნება და არ შეიძლება მას რა რაიმე სახის ხელოვნება ან საინფორმაციო წყარო. კარგი. ასე რატომ არ ინტერესდებიან ბათუმელი ახალგაზრდები განსაკუთრებით ბატონო ჯემო თქვენი აზრით? აი აღნიშნე ხა კლუბის შედეგებს, რაც ბათუმელი ახალგაზრდებმა არიციან სარგებლობს თეატრი. დიახ, მაგრამ ყოფილა ესეთ შემთხვევები, როცა მოდის ახალგაზრდა თეატრში და ნახულობს სპექტაკლს, ის უკვე მეორედ მოდის. ხო, მაგრამ ის რომ აყურებს დეფიციტია მაინც თეატრში. ვერ მე ამას დეფიციტი არის, მაგრამ მე ამას ტრადიციული მაყურებელი დადის და დეფიციტს მე არავითარ შემთხვევაში არ დავაბრალებ თეატრში. მაგრამ შეიძლება თუ იყოს საინტერესო სპექტაკლები, როგორც ბატონმა თემურმა აღნიშნა ის, მაშინ რატომ ვერ დავაინტერესებთ ახალგაზრდა? აი ისევ და ისევ ის კომფორტი, რასაც დღემდე ჩვენ ვამბობთ. რა კომფორტი? არწება თეატრი და არ გრინდება თეატრი, იცით? ამას მნიშვნელობა არ არის. პირობები არ არის იმის რომ მოვიდეს მაგრამ თუ იქნება გამთფარა თეატრის დარბაზი იქნება ბევრი მაყურებელი. იქნება, იმიტომ რომ ჩვენ შინაარსში პრობლემას ვერ ხედავთ. ვერ ხედავთ. რეპერტუარი ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი, სამხატვრო ხელმძღვანელი ხავს ბწყინვალე, წერავს საუბრობდით თუ გინდათ აიღეთ სპექტაკლი, აი ბატონი გიორგი რო ჩამოვიდა თბილისში და პირველი სპექტაკლი თქვენ ნახული გაქვთ საღამოს ბაღში, როგორც ფერაცი. აი პროტესტი არის ხო ეს სპექტაკლი თავიდან ბოლომდე, იმ თავი თვე 2004 წელს თუ 5-ში იყო ეს სპექტაკლი. ხარ გაჩნდა ასე ფორმებს როგორ მიეწოდებ ამ ყველაფერს, ხო საზოგადოებას რამდენად იქნება ეს ყველაფერი საინტერესო. მაშინ თეატრს ამ უნდა შეგვიფასოს ეს ყველაფერი. მაყურებელი ესე ვეთოში მოგესალმებით და გისმენთ. გამარჯობათ ბატონო ჯავა. გამარჯობა. ბატონო ჯავა. ყველაზე მთავარი პრობლემა რა თეატრმა დაკარგა არ ხატის გამოლობაში 22 წლის გამოლობაში თეატრი არ არის ხალხთან ანუ მოსახლეობასთან რას ნიშნავს რომ არ არის ხალხთან ახლა გეტყვი ზარში მე მახსოვს პატარა ბავშვი ვიყავი ხო და სოფელში ამოდიოდა მოსაწვე ახალგაზრდა გასაგებია თეატრი ხო საძოვებს სახელმწიფო ბიუჯეტიდან ხო ჯერ საქართველოს ჯერ ასეთი თეატრი არ არის ხო რომ შემოსავალია ბილეთები გაფერდა ამიტომ სახელმწიფო ყველა სოფელში თუნდაც თვეში ერთი უნდა დაიარონ ინტეგრირება ქონდეს
ბავშვები იძებიან ბოდიში ძალიან ისა თამაში ვეხები რა თეატრალურ ადრე ხო დამეწმინეთ ახლა 60-70 წელს კაცმა ხო ყველა თეატრო სახლი გაიგე სამწუხაროდ მაყურებელს არის ყველა თეატრალურ მსახიობს იცნობდა მგონი ამ სამედაპლოს მაყურებელს თუმცა გასულ სპექტაკლები ქონდა ყველა სოფელში თითქმის თეატრი აღარ არის ხალხთან ხო მოდით ამაზე ვთქვა ანუ რას აპირებთ თქვენი გეგმები როგორია რომ უფრო მეტად დაახლოვდეს ხალხს თეატრი რა თქმა უნდა თეატრი უნდა დაახლოვდეს ხალხს ახლა ჩვენ ფიქრობთ რომ აი ჩვენ სახიობებთან ერთად ბატონ გიორგისთან ჩვენ სამხატვრო ხელმძღვანელთან ერთად საუბრობდით და გადავწყვიტეთ რომ აი თეატრის კარი გავაღოთ და თეატრი ვაქციოთ აი ესე ვთქვათ ეკლესიათ ანუ თეატრი როგორც ტაძარი ყოველთვის ღია უნდა იყოს მაყურებლისათვის არა მარტო სპექტაკლებზე არამედ საერთოდ ჩვენ თეატრში უნდა მოვაწყოთ შეხვედრები საღამოები რა ვიცი პრეზენტაციები ანუ ეს გეგმები გვაქვს რომ თეატრი უფრო ახლოს მივიდეს მაყურებელთან. რა არის მაინც მთავარი სტრატეგია რაზე გადისვით, რომ მართლაც საინტერესოა რომ ბათუმში არის ერთი სახელმწიფო დრამატული თეატრი და მაინც არის მაყურებლის პრობლემა და ის რომ მაყურებელი გვირგავს და გეუბნება თეატრი არ არის ხალხთან. მაშინ როცა სხვა ქალაქებში თქვა რომ მრავალი კომერციული თეატრიცა იგივე თბილისში და არსებობენ სახელმწიფო თეატრებიც და ახალი თეატრებიც იქმნება და ისინი არსებობენ. მთავარი პრობლემა ისევ და ისევ შენობის პრობლემასთან მივდივართ, იმიტომ რომ შენობა არის აბსოლუტურად არაკომფორტული. ეხლა შენობა საფხულში ვერ გაჩერდებით, ზამთარში კიდე ცივა, ძალიან ცივა. ამდენად ეხლა მიმდინარეობს მუშაობა რემონტთან დაკავშირებით და ალბათ ფისკალობით წელს სადღაც გაზაფხულზე დაიწყება სამ. ხო, მაგრამ აი როცა როცა გათფება დარბაზი, ასე თქვა და როგორც ვთქვით, ქართული ჯგუფის მიერ, ხო, თქვენი ძახცენი. არის თორე ცნობილი ფინანსები რაოდენობის თანხა დაიხარჯება და როგორ ფინანსები ცნობილი არის, მაგრამ ნუ ჯერ ვერაფერს ვერ ვიტყვი, იმდენად რამდენადაც უბრალოდ გათვლილია ხარჯები, ხარჯსაღრიცხვა საბჭოზე არის გატანილი და ჯერ არ არის დამტკიცებული ხარჯსაღრიცხვა, ამდენად როცა დამტკიცდება მე თქვენ დაუცხრებლად დაგვეცნობთ ამ ზესახს. რახანში მოხდება ეს რეაბილიტაცია, არის თუ არ იქნება? ზუსტად გათვლა ამის ძალიან ძნელია, მაგრამ თუ კი ეს მოხერხდა დაახლოებით ერთ წელ ნახევარში ეს იქნება ძალიან კარგი. ჩვენ ასე მოცნებოთ, არ ვიცი, ახლა ჩვენ მინდა რომ აი 2014 წლის სექტემბერში გავხსნათ ახალი თეატრალური სეზონი განახლებულ შენობაში. ეს ჩვენი ოცნებაა და ანუ რემონტის პერიოდში დაიხურება ბათუმის სახელმწიფო თეატრი? არა, თეატრი არ დაიხურება. თეატრი შენობა გადის რემონტში. ჩვენ დავაგზავნეთ. რომ შენობა იქნება რემონტში, ამ შემთხვევაში და ასე სათამაშოა სპექტაკლებს. ჩვენ ექნება გასვლითი წარმოდგენები. არ ვიცი, რა შემოგთავაზებს მთავრობა ჩვენ ჩვენი რაღაც ესე ვთქვათ მონახაზი გვაქვს გეგმების, ფიქრობთ, როდესაც საზაფხულო თეატრი დასრულდება, ალბათ სეზონურად იქ გავმართავთ სპექტაკლებს, იმიტომ რომ იქ ზამთარში მუშაობა შეუძლებელია. ალბათ ვიმუშავებთ, ისა რა ქვია, ბენზეში, მუსიკალურ ცენტრში. გასტროლებზე ალბათ ვივლით საქართველოს ქალაქებში. და მომზადებით თეატრის გახსნისათვის. და საინტერესოა, რომ თეატრი გაიხსნა, მაგრამ გვექნება დამთფარი დარბაზი, ამის შემდეგ როგორი მუშაობთ, რომ მოიძიოთ უფრო მეტი მაყურებელი, მაგრამ ამის შემდეგ რეკლამის შემდეგ ვისაუბროთ, გადაცემაში რეკლამის დროა, რამდენიმე წუთში დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში დაკვირდებით. ორბი ჯგუფის საახალწლო აქცია. შეიძინეთ აპარტამენტი ბაკურიანში, კერძო საკუთრებაში, $17,500-დან, 300 მეტრში დიდველის საბაგიროდან. ასევე ბათუმის ულამაზეს ბულვარში ზღვის ხედით, გრანდიოზულ ორბი რეზიდენში, $17,775-დან. მეფა ელექტრონიკსი გილოცავთ შობა ახალწელს და გთავაზობთ უმაღლესი ხარისხის საყოფაცხოვრებო ტექნიკას უპროცენტო განმადებითა და საუკეთესო საჩუქრებით. მეფა ელექტრონიკსი, ბათუმი, დემეტრე თავდადებულის 16. ოცნების სახლით თავაზობთ 200-ზე მეტი დასახელების MDF-ის მასიური ხის და ლითონის გარს. წყალგაუმტარ, ხმაგაუმტარ და ცეცხლგამძლე ფილებს. კვარცის, გრანიტისა და მარმარილოს ფართო არჩევანს, წყალგაყვანილობისა და გათბობის მასალებს, კაფელს, მეტლახს და აბაზანის აქსესუარებს, ლამინირებულ იატაკს, სამხედრო და სხვა სამშენებლო მასალებს. ეწვიეთ მაღაზიათა ქსელს. ანგისა, აეროპორტის გზატკეცილი ნომერი 20. ოცნების სახლი, თქვენი გონივრული ნაბიჯი კომფორტისკენ.
ŠPS Nikotranši იყიდება Mercedes-ის, BMW-ს, Volkswagen-ის და Audi-ის ორიგინალური სათადარიგო ნაწილები. Ყოველი მეორე ნივთი 50%-იანი ფასდაგლებით. Ყოველი მესამე სრულად უფასოდ. Ევაკუირება და კომპიუტერული დიაგნოსტიკა უფასოა. Ну ეცეთ სხვაგან. Ჩვენთან ყველაფერია თქვენი ავტომობილისათვის. Მისამართი: სულხან საბა ორბელიანის ნომერი 7. Batumis ახალი ავტოსადგურიდან აჭარის რაიონების მიმართულებით ყოველდღიურად გადის ŠPS Batumis ავტოტრანსპორტის ავტობუსები. ასევე ყოველდღიურად სრულდება რეისები თბილისის მიმართულებით. მგზავრობის ღირებულება 12 ლარი. სტამბოლისა და ანკარის მიმართულებით სრულდება რეისები მაღალი კლასის ავტობუსებით. მგზავრობის ღირებულება 50 ლარი. Batumis ახალი ავტოსადგური. მისამართი: Batumi. გოგოლის ქუჩა 1. Salon Bardesenski Liberty Bankiskan. Magali shepesebit da dabali 3% ganakvetit. Tveshi 2.5% ad. Liberty Banki, qvelgan da qvelastvis. Soft Shoba Khaltsas Salon Bardesenski Liberty Bankiskan Magali shepesebit da dabali 3% ganakvetit. Tveshi 2.5% ad. Liberty Banki, qvelgan da qvelastvis. Zakhaltslo sachukari Blexisadisdan. Miiget Blexisadis sateliduri mimqebi upasot. Da ukuret 30 განსხვავებულ საახალწლო პროგრამას 30 განსხვავებულ ცენტრალურ და რეგიონალურ ქართულანს. უფასო ინსტალაცია და ეს ყველაფერი თვეში მხოლოდ 10 ლარი. Blexisati გილოცავთ შობა ახალწელს. Ავეჯის სახლი ევიმისი გთავაზობთ თურქული წარმოების უმაღლესი ხარისხის ავეჯის ძალიან დიდ არჩევანს. საძინებელი ზალა, ბავშვის ოთახი და სამზარეულო უაწყოთ აქ შეძენილი ავეჯი. ევიმისში შეგიძლიათ შეიძინოთ სამეულები, ოთხეულები, სკამები, მაგიდები, კომპიუტერის მაგიდები და უამრავი სხვადასხვა სახის საწოლი. აქვე გეძლევა შესაძლებლობა შევკვეთოთ თქვენი სასურველი დიზაინის ავეჯი. მოქმედებს განვადებაც. მისამართი: ბათუმი, პუშკინის 83, ტელეფონი 551-1040-50. Rigo Credit-i უკვე ბათუმშია. Ილია ჭავჭავაძის ქუჩა 25. Ახალი შემოთავაზება Rigo Credit-ისგან მხოლოდ აჭარის რეგიონისთვის. Salon Bardos სესხები, ყველაზე მაღალი შეფასებით და ყველაზე დაბალი 2%-იანი გადასახადით. Ipotekuri სესხი 2.5%-დან. გემსახურებით 24 საათის განმავლობაში. Rigo Credit-ი. Დაგვიკავშირდით 422-24-29-29. ბათუმი, ილია ჭავჭავაძის ქუჩა 25. Rigo Credit-ი. გადაიხადეთ ნაკლები. ŠPS ზობაბა გილოცავთ გამდეგ 2013 წელს და გთავაზობთ ახალ ექსკლუზიურ მოდელებს. 30 იანვრამდე მოქმედებს 25%-იანი საახალწლო ფასდაკლება ბილავეჯსა და საძინებლებზე. ავეჯის შეძენა შესაძლებელია განვადებითაც. იჩქარეთ სანამ სხვაგან შეიძლება, ინახულეთ ჩვენთან. მისამართი: ხელვა ჩაური, მეჯინის წყალი. ბათუმი აეროპორტის გზატკეცილი ნომერი 1. ტელეფონი 599-48-71-39. ჩვენი პირდაპირ ეთერშივართავს საუბრობთ ბათუმის სახელმწიფო თეატრის შესახებ. ჩვენი სტუმრები არიან ბათუმის სახელმწიფო თეატრის მმართველი თემურ გეჟერაძე და თეატრის მსახიობი ჯემალ ველიაძე. თუ გსურთ ასვეთ შეკითხვა პირდაპირ ეთერში, დაგურეკა ტელეფონის ნომერზე 27-79-25 ან მოგვწერეთ SMS შეტყობინება ნომერზე 25-45. და განაგრძოთ საუბარი. ბატონო თემურ, თქვენ აღნიშნეთ, რომ ერთ-ერთი უმთავრესი პრობლემა არის გათბობის, რომ გათბობა არ არის დღეს ბათუმის თეატრში. როცა ეს მოგვარდება, ამის შემდეგ რა სტრატეგიით აპირებთ მუშაობას, ანუ მაყურებლის მოზიდვას, ანუ კითხვა, რომელიც რეკლამამდე დავსვით. Გათბობის სისტემის მოგვარებას ხა ვერ გეტყვით, რამდენად მოახერხებთ, მაგრამ ვცდილობთ ახლა ალბათ ამ ფიზ ბოლომდე გაირკვევა ჩვენ რამდენად შევძლებთ შენობის გათბობას. შემდგომ აი დეკემბერში ვაპირებთ. რათა ხა დაჭირდება, არის ცნობილი თქვა სავარაუდო ოდენობა რამდენია ამისთვის? ვერ გეტყვით რა თანხა დაჭირდება ჯერ არის, მაგრამ მე მგონი თანხები არ იქნება. უბრალოდ აი სისტემა რომელიც არსებობს რაღაც უნდა შევაკეთოთ.
ჯერ გაზი უნდა მოგვაწოდონ და შემდგომ მოხდება ეს ყველაფრის რეაბილიტაციის სამუშაოების ჩატარება. ვაპირებთ ახლა დეკემბრისთვის ბოლოს, უკაცრავად დეკემბრის, იანვრისთვის ბოლოსთვის ვაპირებთ მუგზარდა მეფისტოფელის განახლებულ დადგმას, ბატონ გიორგი დაიწყებს მუშაობას. შემდგომ სხვა შორის ბატონ გიორგი მიემგზავრება სარაქვია უცხოეთში სპექტაკლის დასადგმელად, ეს ძალიან კარგი ფაქტია ჩვენი თეატრისათვის. შემდგომ ჩვენ მოწვეულ რესურსთან ვიმუშავებთ, ოღონდ კონკრეტულად ვერ გეტყვით, იმიტომ ეს იქნება ძალიან ისეთ საინტერესო სიურპრიზი მაყურებლისათვის. ალბათ ჩვენ ესე ვფიქრობთ, რომ მაისის თვემდე გამოუშვებთ ორ ახალ სპექტაკლს, ორი ახალი პრემიერა გვექნება. თუ კი რემონტში გავედით, ეს იმას ნიშნავს, რაღაც გადავხედავთ ჩვენს, ანუ ეს ჩვენი გეგმები არის. არა, მაყურებელს როგორ მოვიზიდავთ? ეს სპექტაკლები ადრეც ითქმებოდა, მაგრამ ხო ეს პრობლემა, ხო? რა შეიძლება შინაარსობრივად, რომ ჩვენ უფრო აქტიური თეატრი მივიღოთ ჩვენს ქალაქს საინტერესო, ამას რა სტრატეგიით აპირებთ? თუმცა მაყურებელი გოლდება ქვეყანაში ამ შეკითხვით, მოგესალმებით და გისმენთ. გილოცავთ შობა ახაწერს. გმადლობთ ჩვენს გილოცავთ. ბატონ ჯემალბელიაძეს მინდა ვკითხო ერთი შეკითხვა, ბატონო ჯემალ. როდის იქნება თქვენი, აი მახსოვს ადრე აი სტუდენტი ვიყავი და გადიოდა ძალიან კარგი სერიალი თქვენი მონაწილეობით, აი ნამდვილად მახსოვს ეს ჩარჩენილი კურსი და მინდა დიდი იმით გთხოვნით, არ იქნება ესეთი რაღაც საშუალება, რომ ვიხილოთ თუნდაც თეატრში? აი თეატრები არ ტარდება ბათუმში, მაგრამ ახლა დიდი იმითი შემოქმედები და რაღაცი და აი მაინც ხალხი არ არის იმდენა და ძალიან გულდასაწყვეტია, მინდა რომ აჭარაშიც იყოს ისეთი თეატრები იმართებოდეს, რომ ხალხი დიდი იმით მიდიოდეს და უყურებდეს. ანუ როგორი თეატრები იმართება თქვენი აზრით? ანუ როგორია ეს თეატრი და როგორი სპექტაკლი? აი გამოგიწყვებით ბატონო ჯამა, მაგრამ სტუდენტობის შემდეგ არ ყოფილვარ. აი თქვენთანაც ვიყავი ბოლოს თეატრში, იმის შემდეგ არ ყოფილვარ მე თეატრში და მინდა გითხრათ, რომ ისა რა ქვია, არ ყოფილა, რა ვიცი, შესაძლებლობა არ მქონია, რომ წავსულიყავ. აი რატომ არ გაგიჩნდა სურვილი ბოლო პერიოდში რომ ყოფილიყავით? კენ ახალ სპექტაკლი. აი მინდა და ისიც რა არის ამ ბოლო პერიოდში იმდენი რაღაც არის, ისეთი არის სიტუაციები არის თვითონაც ცხოვრებისეული, რომ ერთი ძალიან აი ისეთი თეატრი მაგალითად, რომ ხალხი ახალი რაიმე საინტერესო, უფრო თანამედროვე, რა ვიცი, აი რაღაც ახალი უნდა შემოვიტანოთ. ეს ძველი კი კარგია, მაგრამ ახალიც საჭიროა ჩემს აზრით. კარგი, გასაგებია, დიდი მადლობა რომ გვიყურებთ. როგორც ჩანს, მაყურებელს ყავახანა უფრო ემიტრება ვიდრე სპექტაკლი. რას ეთყოდით ამ მაყურებელს? რა ვიცი, ახლა ჩვენ ჯგუფი ფიქრობს რაღაცას, მაგრამ ჯერ არის ჩანაფიქრის დონეზე და ალბათ უახლოეს მომავალში გაიგებს მაყურებელი, რომ ჩვენ გავალთ თუ არა ეთერში. გვინდა სურვილი არის, თავებასთანაც ჰქონდა საუბარი და თავობა თანახმა გამოყოს თანხა, რომ ბათუმს კონდეს ბათუმური სერიალი, მაგრამ ბევრად უკეთესი დონის ვინემ იყო აი ეს ყავახანა, იმიტომ რომ მაშინ მოეხსენება ჩვენ ნეთუზეებზე მუშაობდით და ჩვენ ვიყავით ფაქტიურად ბათუმში პიონერები ამისი, ვინც პირველი სერიალი გავაკეთეთ. ეს სუპერ მოთხოვნად შეიცვალა და აზროვნებად შეიცვალა და ჩვენ იდეაში არის უფრო უკეთესი ბათუმური სერიალი, მაგრამ ვერ გეტყვით როდის იქნება. კარგი, და პირობები გაუარესდაო რაღაც მაყურებელი ამბობდა, უდრობადაც შეოდა ასე რაღაც თეატრის პირობებზე. რა პირობები ხდება მაყურებელს თეატრში? ნუ კარდა ამ განცხობას რომ შევეშვათ. იგივე ფასი, ბილეთის ფასი როგორია? ბილეთის ფასი ჩვენთან არ არის მაღალი. 3 ლარი და 7 ლარამდე არის ბილეთის ფასი. ამავე დროს ჩვენ გვაქვს ფასდაკლება, ანუ 1 ლარიანი ბილეთებიც გვაქვს სტუდენტებისათვის. სხვაშო სტუდენტობა დადის, ვიციცის, ვისაც აქვს ეს ინფორმაცია, მოდიან სპექტაკლებს უყურებენ. ეხლა რა არის? ცით ეხლა თქვენ გითხეთ, აი როგორ უნდა მოვიზიდოთ მაყურებელი? დიახ, ეს სტრატეგია რა გეკვირდება? ხო, პირველ რიგში ჩვენ უნდა მივიდეთ მაყურებელს, ჩვენ აუცილებლად მივალთ მაყურებელს. როგორ მივყავთ, რა გზით? მივალთ, უბრალოდ გვექნება შეხვედრები, გვექნება საუბარი, მოვიწვევთ უმაღლესი სასწავლებლის სტუდენტებს, პედაგოგებს თეატრში სპექტაკლებზე. აი ეს ხო აქამდეც ხდებოდა რაღაც მოწვევა სკოლების მოსავლელი. კი, მაგრამ ჩვენ მე და ინტენსიური ურთიერთობა გვჭირდება მაყურებელთან. იმიტომ როგორც მოგახსენეთ, მაყურებელი მართლაც გადაჩვეულია. აი გითხრათ 2000-მა სტუდენტმა ბათუმში, ბათუმის უნივერსიტეტში არიცის თეატრის ადგილსამყოფელი. ეს არის საშინელება. ეს არ არის მარტო თეატრის ბრალი. ხო, ეს არის ქალაქის ბრალი. ეს არის იგივე, აი ეს არის, თუ კი უნდა მოვისაზროთ აი ეს პრობლემა კომპლექსურად. პირველი ის, რომ აი საგანმანათლებლო სისტემა მთლიანად
ამავე დროს თვითონ სასწავლო დაწესებულებებში არანაირი ინტერესი არ უგულებს პედაგოგები თეატრისადმი, კულტურისადმი. თეატრი ხომ ხოლმე სანახაობა არ არის. Teatrul are cultură. Nu știu dacă ești bine, trebuie să te auzi. Dar tu ne-ai zis, am găsit dreptul. Ai ratat unde mă vedeți, ai devenit teatru. Trebuie să te hotezi mai curând. Primul lucru, ce mă zare, s-a interesat spectacolul. Mă curând, nu am nici smodi, am așa și ce am găsit, tu ne-ai zis, am devenit mesaj. Ai fost mai mult, ai fost repertoar și are. Ai să-l acuie. Polo gacereba. Cu asta ce vorba, mă hot cicloni, vișnechis. Spectacolul, nu am nici aghiare buliari, o să ai să-și obișnuiesc peste. Ai zare, mă gali specialist, nu smier. Ჩვენს რეპერტუარში არის, ახლა ვაღდგენთ, ესე ნუგზარდა მეფისტოფელი. ჩვენს რეპერტუარში ახლა ალბათ მომავალში აღვადგენთ ბანანისა და კომშის პუდინგი, რომელიც ისეთ საერთაშორისო ფესტივალების, ესე ვთქვათ, გამარჯვებული სპექტაკლებია. იგივე ნუგზარდა მეფისტოფელი საერთაშორისო ფესტივალებში გამარჯვებული სპექტაკლებია. ანუ ჩვენს რეპერტუარს მაყურებელი ვერ დაიწუნებს. Ara, ce trebuie dați cine mi-a ar fi căutat cine are ce răgaz nu gădă credo, dar cine are ce răgaz? E tot timpul să zic bai, teatru mi-a dat nebunie să răgaz, sugerat teatru mi-a dat nebunie, dar nu a pură bine bine, răgaz mi-a dat omul câtva, dar este cea dramaturgie, thava dare, muzvala pune, că este cel ien, dar mi-a dat cu thava zis teatru, are ce antus mi-a găbat. Ara, thava mi-a dat dramaturgie, thava mi-a dat piese, bine, trei stați are le piese, bine, thava mi-a dat. Ei, hai, mă găsesc, să le actură te. Lașa buvadi, lașa buvadi, sare, muzvala, ai Maria Lado are zahăgăză ucrainele dramaturgie, mi-s piesa guvșor, ne-rti ubradu. Anu, ce titkmis su tanametrove, se putcat cartulii, da, europoli piese, mi-a guvșor, repertuar. Tu când tu hrăbi, da, mi-s auzit, su dramaturgie, și ragați, ne gadai, hrăbi, da, și n-ari să bradu pro actiuri, teme, bine, da, mi-s auzit, cien. Era acolo, da, untaure si dramaturgia, da, e scasă, da, o magra. Ne mi-a dat, am încă văzut, da, umbrul de dacă. Am acolo, da, pe tine, ce mai mult, am acolo, da, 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 am acolo, Ce alo. Tu ești gismend? Ata nu zeba. Tu ești? Ești ce alt? Tu ești, ce alt gismend? Poate să alăm ești gilot sau să halte. Mă alăm ce ești gilot, ce alt? Sofie la hal, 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 da, cada e ceva ce bine. Ela mai rata, ai rata gata ce vrei să dai ceva, domnul îți mătră, fiște ubiceva. Ara, ce teatru este să găbesc abrupt? Găsesc un secret care este mișcăm de când ai recordul de gîvene numărul zece. Tot ce un chavi niște am terminat, tu își arăți actualul de zâine. Dar ce rătăcim unde găvesc o capătumaz? Din îmi alăvărăm cu urmă, te găsesc pentru tine ce mai. Da, ai mai spus bine, ro. Ești cel mai zol modulier, cel mai băs. Ara are un cu moda și magram. Nu maxus perioadă, dar tot timpul dăm pe barom. Ai bătut mis, și tot arusă în sâhelul de universitate de dan. Bătuni Iuri Bibilei Schwilz. Au da studentebi, modulul de nahulul de spectacol, șemdec hdeboda sahio de taneta, da spectacolul bizganhilua, șemdec hdeboda sahio de bizmicova, universitet. Ești martor teatru, am ajuns și zilele, s-a urât bizmogul. Tu, ce în martorul de anul, radul meu, tu ai bagul hmara, universitet, iar ne bismieri, sahmele așa, ești. Da, sunt de tavat, sunt de interes. Sunt de tavat interes. M-a urât bil tam misul a mas nișna. Da, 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 მე რასაც ვხედავ ეხა ბათუმის თეატრის რეპერტუარი წვრილი რეპერტუარია. ჩვენ კიდე ძალიან კარგი ჩანაფიქრები გვაქვს და უკეთეს და უკეთეს სპექტაკლები. რატომ ვერიღებს მაშინა მას კარგად მაყურებელი? არ ვიცი ეხა რაც ვინც ნახა ჩვენი სპექტაკლები, ყოველ შემთხვევაში ცუდი მე არ ვიცი, არ ვიცი რა ვთქვი. არა, მე ვიძახი იმას რომ არ არის მასობრივად ბევრი მაყურებელი თეატრში. Nu, ești la rata sa ai tu problema. Ani, ce-mi bă, pe ce agă, gosus, mă curăbel, îmi rămâne să am zis, i se momentul în spectacol, dar e urger nahle, sam ger nahle, ho, e să treacă. Nu, nu, are un spectacol, bine, doar bine, e urger nahle, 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 e მოგესალმებით კიდევ ერთხელ მოგილოცხოთ ახალდევს. მადლობთ ჩვენს გაზრდას. ბატონ თემურს და ბატონ ჯემალს თავის კუთხი და შვახევიდან კიდევ ერთხელ მიულოცავ წარმატებებს უსურვებ და მემინდა ვთხოვო მათ რომ ზოგიერთ რაიონებშიც თუ შეიძლება პატარა მინი სპექტაკლები ან რაღაცა შემოიტანონ და პლუს ამას მე მახსოვს ჩემი სტუდენტობის პერიოდში ხშირად დავდივით და თუ ადამიანი არ წავიდა
ისე თეატრის და ხელოვნების სიტყვას ვერ ნახავს. ამიტომ ზოგიერთ აქ უნივერსიტეტის ლექტორებმაც ხელი უნდა შეუწყონ, ანუ სრულიად ქალაქის ინტელექტუალურმა საზოგადოებამ იცარიან თეატრის აღორძინებას უნდა შეუწყონ ხელი, რომ მასიურად წავიდნენ და ამით დაინტერესებიან უფრო თავიანთი მუშაობა გაძლიერდეს. თუმცა მოწოდებები არის საჭირო, მოწოდებებით შეიძლება წავიდეს დღეს ვიდმე თეატრში, რა კარგია თეატრი და ამის გამო უნდა მიხვიდე და ნახო. ეს არის კომუნისტური რაღაც სიტყვა რა მიდგა? არ არის კომუნისტური, ერთორჯერო წავა მე ნახავს რო იქ შეიძლება სხვადასხვა სასურველი გავუშვეს თავისი წავიდე. ხარ იცით თქვენი მოსაზრება, დიდი მადლობა რომ გამოხატეთ იქ ჩვენს ეთერში, რა საკითხოდით ამ მაყურებელს? მე აბსოლუტურად ვეთანხმები მაყურებელს, მე ვესალმები. საქმეებაშია რომ ჩვენ მართლაც ვალში ვართ რაიონების წინაშე, ჩვენ რაიონებში ხშირად უნდა გავიდეთ, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი თეატრი, არ არის მხოლოდ და მხოლოდ ბათუმის თეატრი. ჩვენ დავიაროთ რაიონებში, აუცილებლად უნდა გავაცნოთ ჩვენი ხელოვნება, გარკვეულწილად უნდა ვაზიაროთ, აი მართლაც თეატრი არის მაღალი ხელოვნება, უნდა ვაზიაროთ აი ხელოვნებას მაყურებელი. ახლა აი მაყურებელსა და თეატრის ურთიერთობასთან დაკავშირებით ერთხელ მინდა ვთქვა. მარტო თეატრს არ ჭირდება მაყურებელი. მაყურებელს ჭირდება პირველ რიგში თეატრი. არა, ბუნებრივია, ხებათ. ამდენად, იცით, თუკი რა თქმა უნდა, ამდენად აუცილებელია პირველ რიგში მშობლებმა, უფროსმა თაობამ, რომ ახალგაზრდები, რომლებიც მოწყვეტილი არიან თეატრს, მე მგონი სულ ყოფილია. ინფორმაციაც რა ძალიან მწირია, ხო, როდის იმართება ეს სპექტაკლები, ამის შესახებაც ინფორმაცია, პრემიერა როდის არის? აი ამ კუთხით თუ აპირებთ მუშაობის გააქტიურებას. რა თქმა უნდა, საკმაოდ ინფორმაცია აქვს ხელმისაწვდომი. ახლა რეკლამა ძალიან ძვირი ჯდება. მე ვფიქრობ, რომ აი ტელევიზიაში რეკლამის განთავსება საკმაოდ ძვირია და მე ვფიქრობ, იცით, აი ტელევიზიამ გარკვეულწილად, თუნდაც თქვენმა არხმა, რაღაც უნდა დაბრიტოთ ჩვენ, თუნდაც უსასყიდლოთ, უნდა განათავსოთ ჩვენი რეკლამა, რაღაც მეტი ყურადღება უნდა დაუთმოთ თეატრს. რა თქმა უნდა, მე მესმის ალბათ რომ განახლოთ თეატრს. მე მესმის, აი თუნდაც რეკლამის სახით, აი რეკლამის სახით ეს არის დამოუკიდებელი და იცით, მეც რეკლამაზეა და მეც სახელმწიფო ბიუჯეტზე მესმის ხარა ხო? დიახ, გარკვეულწილად თანადგომა გვჭირდება, თქვენ თანადგომა გვჭირდება, აჭარის ტელევიზიის თანადგომა გვჭირდება. უბრალოდ მეტი ყურადღება უნდა დაეთმოს თეატრს. საინფორმაციო საშუალებები. მე თვითონ ეტყობა რა, როცა ემართება თქვა პრემიერა, სპექტაკლი მოდის მგონი, ხო, ჩვენ ტელევიზიაში. კი, მოდის, მაგრამ ეს არ უნდა იყოს მხოლოდ გაშუქება ინფორმაციის მიწოდება, რომ შეიძლება პრემიერა. უნდა იყოს რაღაც დებატები. იცით რა, ხშირად ახლა საწყენად არ ვიტყვი, მაგრამ ხშირად ტელევიზიები ეძებენ რაღაც პრობლემურს. ეძებენ რაღაც საინტერესო მაყურებელს. ხო, რაღაც სენსაციურს ეძებენ. კი ბატონო, პრობლემა უნდა გამოაშკარავდეს, მაგრამ რაღაც კეთილგანწყობა უნდა იგრძნობოდეს. აი კეთილგანწყობილი დამოკიდებულება უნდა იგრძნობოდეს თეატრის მიმართ. ეს ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ თქვენც გჭირდებათ თეატრის მხარში დგომა და ჩვენც გჭირდებათ. მე რაც მინახავს ყოველ სხვა ბოლო პერიოდში თუნდაც TV25-ის ან აჭარის ტელევიზიის სიუჟეტები არ მინახავს რაღაც ისეთი კრიტიკული და პრობლემური სიუჟეტები თეატრის შესახებ და ყოველთვის მინახავს პრემიერის და თეატრის შესახებ, ასევე ვთქვათ, ესეთი სიუჟეტები და არ მინახავს ეს მხარდაჭერა არისო ტელევიზიაში. მაგრამ ამას ეს ხო ეს არის და ასე ყო პრობლემა არის უფრო მეტად ის რომ თავად მსახიობები და თეატრის მუშაობს ეს მათ უჭირთ ხოლმე საუბარი და ისინი გაურბიან კიდევა ჟურნალისტების შეკითხვებს. ანუ ასე როგორც მოქალაკე იშვიათობა თქვა მსახიობი, შეიძლება ნახავს ეს მოქალაკეს იგივე რაღაც აქტუალური პრობლემის დროსა და ამ დროს ასეთი ცნობილი სახეების და მსახიობების აზრი ძალიან აინტერესებს ხოლმე საზოგადოებას. ჩვენ ასეთ პირობებში ასეთ დროს ძალიან გვიჭირს ხოლმე რომ იგივე მოვიძიოთ და გავაზნოთ საზოგადოებას მსახიობების აზრი. მე ვგულისხმობ აქ მაყურებლის აზრი, თუ кайთი შემაყურებლის სენსარია მისებში, თეატრის მენტ. მე მგონი ხო არა, ის არა ხო, თეატრის ნებისმიერ მსახიობი მზად არის, რომ ვთქვი, ნებისმიერ საკ, თუნდაც პოლიტიკურ საკითხზე ისაუბროს, ისე პრესასთან, ტელევიზიასთან. ეს პრობლემა არ არის. მსახიობები თავისუფალი ადამიანები არიან. აბსოლუტურად ისინი პოლიტიკის გარეშე არიან. მსახიობს არასოდეს არ მოწონს არც მთავრობა. ოც კრიტიკულად უყურებ, ამას აშკარად ამბობენ კიდეც. ალბათ ვერ ნახავთ თქვენ ადამიანების, ესე ვთქვათ, ჯგუფს, ისეთ ჯგუფს, აი როგორც მსახიობები ერთად ამოყრით. ისინი თავისუფალი არიან აბსოლუტურად აზროვნებაში. აი დიდი თავის პრობლემებზე ლაპარაკობთ. თუნდაც პრობლემებზე საუბრობთ. მსახიობი, იცით რა არის? სხვის ცხოვრებას აჩვენებს სცენიდან. საკუთარი ცხოვრების ჩვენება არ ცხვენია მსახიობს და უნდა რომ ყველა ხედავდეს როგორ ცხოვრობს მსახიობი. უჭირს, უნდა ხედავდნენ რომ უჭირს, უნხის, უნდა ხედავდნენ რომ უხის.
გამიგეთ ანუ საქმე აბსოლუტურად ესე ვთქვათ გახსნილი არის თორე არის თუ არა გახსნილი არა მაგრამ თქვენ როგორ ფიქრობთ არ ხედავთ თუ არა ამ პრობლემას უნდა იყოს ეს იდეაში ხო გასაგებია მაგრამ იყო თუ არა ეს ასე ჩვენ შემთხვევაში და ასე იყო აქ მართლმადიდებლობის ბატონ თემური ჩვენ აბსოლუტურად გახსნილია საქმეები და აბსოლუტურად თავისუფალი იგივე ბიეჭაჭაძესთან დაკავშირებით რაც ჩვენ აღვნიშნეთ რომ ეს არის თქვა თეატრის პრობლემა ხო თქვა ასეთ რაღაცებზე ელი საზოგადოებაში ხო ეს თეატრის პრობლემა არის საზოგადოების პრობლემა არის საზოგადოების ნაწილი და ფაქტობრივად თეატრი მარტო დარჩა მე ესე ვარ ესებული სახე ბათუმის თეატრის მსახიობი რაც იტყვის რომ თეატრის წინ ილეჭაჭაძე ცენტრი იღებენ რა პოზიციას დააფიქსირებს ხო ძალიან საინტერესოა და ამ პოზიციების ნაკლებობა მგონი იყო არ ვიცი ეს აბა მე თქვით ახლა შეიძლება ვინმე უარი გითხრა თქვენ თავის პოზიციის დაფიქსირებაზე რომ მე ვიცი რომ მსახიობები აღშფოთებული იყვნენ აი პოსეიდონის შიშველი კაცი ოქროს კაცი რო დაგვიყენეს წინ ეს არის საშინელება და უამრავი ანეკდოტი ხუმრობა რა ვიცი მსახიობები სულ მაღაზია ლაბარატორია დღესაც მაღაზია არის საუბარი მაშინ რატომ არის ჩანსეს უთოთ გავშერით უკვე ღია და გახსნელები იყვნენ მსახიობები საზოგადოებასთან ხო მაშინ საზოგადოება რატომ იმია ჭავჭავაძის ზეგლის ესე ვთქვა საკითხს თუ დაუბრუნდებით საქმე იმაშია რომ საზოგადოებაში გავრცელდა ინფორმაცია არასწორი ინფორმაცია და აი ზილია ჭავჭავაძის ზეგლის გადატანასთან დაკავშირებით ყველა ჩირკი მოეცხო თეატრს ან არ მოეცხოს მაშინ ხელი მსახიობების თქვენებს რამდენადაც მე ვიცი ხელმოწერა არ ყოფილა ზეგლის გადატანის თაობაზე ძეგლთან დაკავშირებით იყო ხელმოწერები, მაგრამ ეს არ იყო ძეგლის გადატანის თაობაზე. იმიტომ იცით რა, უამრავჯერ ვერ გეტყვით ახლა ზუსტად რაზე იყო, მაგრამ უამრავჯერ მე მახსოვს მსახიობები, ქალაქის მერს, რა ვიცი, ქალაქის მთავრობას, რაღაც დასუფთავებს, რაღაცა, ან უამრავ სამსახურებს მიმართავდნენ იმის გამო, რომ იმ თქვენ გახსოვთ ალბათ თქვენ ილია ჭავჭავაძის ძეგლზე რაღაც ახლა ეს რო არის საღებავები ხატავენ, აი მოხატული რაღაც წარწერები, უხამსი სიტყვები იყო. უამ ჩვენ გავედით აქცია იყო, აქცია ქონდათ მსახიობებს და გაწმინდნენ თავად აი ეს ზეგლი. იყო საუბარი, რომ აუცილებლად უნდა მიეხედა ხელისუფლებას. ნუ მიხედან კიდეც რა. რომ აი ეს ზეგლი იყო, ილია ჭავჭავაძის ზეგლი იყო, მიუხედავ. თორე ხა ვინ ვინდა ილია ჭავჭავაძის სახელობის თეატრის ისა რა მსახიობები გადატარებული რაღაცა საერთოდ დასი როგორია კარგი ეს როგორია თავის საზოგადოებაში შეფასებს რამდენად იყო თეატრი აქტიური თუნდაც პოზიციებში და იყვნენ თუ არა თავად მსახიობები აქტიური მოქალაქეებიც და ღია და გახსნილები თქვა საზოგადოებისთვის თავად როგორია დასი რა ხდება თქვა როგორი მსახიობები ყავთ ამჟამად დასი არის თუ არა პროფესიონალიზმის პრობლემა არა პროფესიონალიზმის პრობლემა ბათუმის თეატრი არ არის მე მთლი და არა მარტო მე რომ ბათუმის თეატრი არის საქართველოსში მესამე დასი მე არავის ევროწოფას არ ვაყენებ რუსთაველი მარჯანიშვილი ბათუმის თეატრი აი შემოქმედებით თვალსაზრისით ქუთაისის თეატრი არა მე ეს აი მე აღიერებით ბათუმის დასის ბათუმის თეატრის დასი ერთ-ერთი საუკეთესო დასია საქართველოში თქვენ წარმოიდგინეთ ახლა ჩვენ თეატრში არა მარტო ბატონ გიორგი თავაძეთი გამ სპექტაკლებს არ მოწეული რეჟისორების თგავენ და აბსოლუტურად აი ყველა რეჟისორი იმას აღნიშნავს რომ ძალიან ასე ვთქვათ უიოლდებათ მუშაობა ჩვენს მსახიობებთან ესე იგი აი ვერ ვასრულებთ ამოცანის მიცემას უკვე ასრულებენო და ძალიან კარგი დასი ყავს საოცრად ნიჭიერი დასი ყავს საოცრად ნიჭიერი და მაყურებლებს და მაყურებლის სიმრავლეც და ალბათ მისი მოწონებაც და ტაშიც ამას ყოველთვის გამოხატავს თუ როგორ მოსწოთ მათ თქვენი დასი რა შეიძლება სიახლეს რომელიც თეატრს საკუთარ ცვლილებას რომელიც შედის კანონში თეატრის შესახებ ანუ ის რომ სამხოტრო ხელმძღვანელის როლი იზრდება თეატრში ამ სიახლეს როგორ ხდებოდეთ რომ სამხოტრო თეატრის სამხოტრო ხელმძღვანელი იქნება უფრო მეტად მთავარი ფიგურა თეატრში ვიდრე თავად თეატრის მართველი სერბ სამხედრო ხელმძღვანელი არის ძირითადი პერსონა თეატრის. და რატო? თეატრი არის შემოქმედებითი ორგანიზაცია. შემოქმედებით პოლიტიკას განსაზღვრავს სამხედრო ხელმძღვანელი. თავისთავად ცხადია, სამხედრო ხელმძღვანელი არის მთავარი ფიგურა. რა შეიძლება, ახლა ვთქვათ, მართველს, მართველი, როგორც თეატრის ხელმძღვანელია, და მოწოდებული უნდა იყოს ნებისმიერი მართველი, თუმცა ეს კანონმდებლობაში ახლა არ არის, ამჟამინდელ კანონმდებლობაში არ არის გათვალისწინებული. მოწოდებული უნდა იყოს, რომ ყველა რესურსი მიმართოს იმისათვის, რომ შემოქმედება იყოს თეატრში. და აუცილებლად უნდა იყოს მჭიდრო თანამშრომლობა სამხატვრო ხელმძღვანელთან. თუ კი არ არის ტანდემი,
სამხატვრო ხელმძღვანელსა და მართველს შორის იქ თეატრი არ შედგება. არა, საუბარია იმაზე, რომ სამხატვრო ხელმძღვანელის წარდგენით დაინიშნება თეატრის მმართველი და თეატრის პოლიტიკას განსაზღვრავს სამხატვრო ხელმძღვანელი. და თეატრის ძირითად საქმიანობა არის შემოქმედებითი საქმიანობა. ამდენად შემოქმედებითი საქმიანობას, ანუ სარეპერტუარო პოლიტიკას განსაზღვრავს სამხატვრო ხელმძღვანელი. ანუ ეთანხმებით ამდგომას, რაც რა თქმა უნდა, ეხლა არის მერე ბატონ გიორგი, ისე მუშაობს, რომ ფაქტიურად ჩვენ კანონი არ გვჭირდება, მაგრამ შეიძლება ვიღაც მოვიდეს, ან ბატონ გიორგი წავიდეს რუსთაველის თეატრში, ან წავიდეს სხვაგან. არა, არა, მაგას საუბარი არ არის, უბრალოდ აი დაუშვათ შეიცვალოს, დაუშვათ ერთ-ერთი პერსონა, რა. აუცილებლად ჭირდება ამას საკანონმდებლო, ესე ვთქვათ, რაღაც საფუძველი. მომეს არ იყოს უბრალოდ ორი ადამიანის ურთიერთ შეთანხმება და ურთიერთ სიმპათიების საგანი. ალბათ ეს უნდა იყოს კანონმდებლობით, ესე ვთქვათ, განსაზღვრული და გამტკიცებული უნდა იყოს აი ორი ხელმძღვანელის, ესე ვთქვათ, ურთიერთობა. მათი უფლებამოვალეობები და მათ დამოკიდებულება საქმესადმი. გასაგებია, თქვენ როგორ აფასებთ ბატონო ჯემალ ამას, რომ ეს ფუნქციები შეიძლება შეიცვალოს და ოპერატესობით ისარგებლებს თეატრში სამხატვრო ხელმძღვანელი. ნუ ისარგებლოს ოპერატესობით სამხატვრო ხელმძღვანელი, ბატონო მათეორი ბძანა და მართალი. იმიტომ რომ აი, რო ვთქვა, თეატრი შემოქმედებითი ხარე უნდა წაიყვანოს სამხატვრო ხელმძღვანელი. კარგი, და დასასრულისკენ მივდივართ, ბოლოს რო გითხრათ, რა იქნება, რა არის მთავარი ფაქტორი, რაც გააძლიერებს კონკრეტულად ბათუმის სახელმწიფო თეატრს? მაყურებელი. შეფასები. მაყურებელი. და მაყურებელს რა გააძლიერებს, როგორ მივა ის თეატრში? მაგას ჩვენი ჩვენ მივალთ მაყურებელს, უნდა და მოიყვანოს. მაყურებელს მოიყვანოს კარგი სპექტაკლი. კარგი სპექტაკლები ჩვენ არ გვაკლია, უბრალოდ ჩვენ გვჭირდება რიტმული მუშაობა, სტაბილური მუშაობა და უკვე აი ჩვენი გეგმები, ამ წლის გეგმები იმაზე მეტყველებს, რომ ძალიან სტაბილური მუშაობა გვექნება. რა თქმა უნდა, თუკი ჩვენ რემონტში გავედით, აუცილებლად რაღაც ცვლილებები შევა ჩვენს გეგმებში, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ თეატრი გაჩერდება. თეატრი ორმაგი დაატვირთვით მუშაობს, უბრალოდ ჩვენ იქნებით, ესე ვთქვათ, მოხეტიალე დასის სიტუაციაში. მაგრამ აი სხვა შორის შუა საუკუნეების ევროპაში მოხეთელი დასები შესანიშნავ. ხო, მაგრამ ადამიანს შეიძლება რომ კონდეთ მოკნილი განრიგი, როცა თქვა ყველაფერი მოწესრიგდება ამ შენობაში, როცა მომინდება თქვა ადამიანს რომ წავიდეს სპექტაკლის ანახვად, მომინდა შეძლოს და წავიდეს ნახოს სპექტაკლი და არა ის რომ რაღაც თვეების განმავლობაში შეიძლებაოდეს როდის ეკნება ბათუმის თეატრის სპექტაკლი და მაგალითად მასში მიდეს როცა თქვენ გეკნებათ ეს წარმოდგენა თეატრში. ალბათ ჩვენ როცა დავბრუნდებით რემონტიდან, ну ჯერ არ გავსულა ხო. თუმცა რემონტში გასვლა. ანუ 2014 წელს. რემონტში გასვლამდეც მე მინდა მაყურებელს ასე ვთქვათ პირობა მივცე რომ ჩვენ აუცილებლად ახლა ალბათ დეკემბრის თვეში ჩვენ დავიწყებთ უკვე მუშაობა. იანვრის თვეში დავიწყებთ დეკემბრის თვეში. იანვრის თვეში დავიწყებთ ასე ვთქვათ აქტიურ მუშაობას. პირველ ასე ვთქვათ ხანებში გვექნება ორი წარმოდგენა კვირაში, ნელ-ნელა მივუმატებთ. ანუ რა დღეებში გექნება ვთქვათ აქრო? ვფიქრობ შაბათ კვირას, ან პარასკევს და შაბათს. საღამოს 8 საათზე შეიძლება მოვიდეს. საღამოს 7 საათზე. საღამოს 7 საათზე. საღამოს 7 საათზე. დიახ. და შემდგომ ჩვენ წელს 4 სპექტაკლს შევმატებთ ჩვენს რეპერტუარს, აღვადგენთ ძველ სპექტაკლებსაც. ამერად ალბათ წლის ბოლოსთვის მინიმუმ 3ჯერ ვითამაშებთ კვირაში. რომელ ძველ სპექტაკლებს აღადგენთ? შეგიძლიათ დაგვეროგოთ? აი, როგორც მოგახსენეთ, ჩვენ უკვე ასე ვთქვათ, მუშაობთ ნუგზარდა მეფის თეატრზე. ვფიქრობთ აღვადგინოთ ბალანსისა და კომშის პუდინგი. სხვა სპექტაკლებზეც ვფიქრობთ, მაგრამ ეცით რა არის, თქვენ გახსოვთ ბატონი ბიძინა მიქაუტაძე გარდაიცვალა, ჩვენ ცნობილებს ახიობი. ქალბატონი ცირა აბზიაინძე და აი მათი სპექტაკლები გაჩერებულია და აი ბატონი გიორგი ფიქრობს, ვისი შეცვალა, ძალიან რთულია, ეცით არის, ხშირად ერთ მსახიობს აგებენ მთლიან სპექტაკლს. მის მონაცემებზე აგებენ სპექტაკლს, მის ესე ვთქვათ შესაძლებლობებზე აგებენ სპექტაკლს. და ბიუჯეტი როგორი გაქვთ ბოლოს რა გითხრათ, ან რამდენად შეძლებთ ამ ბიუჯეტით? ბიუჯეტი უფრო მეტი რომ ქონდეს თანხები უკეთესია, მაგრამ ამჟამად რამდენი ორდეს სამეთში როგორია ბათუმის სახელმწიფო თეატრის დაფინანსება? სხვა შორის ცოტა უფრო მეტი ვიდრე ქონდა 2012 წელს. ან რამდენი? 1,270,000 თორწდები. ანუ საკმაოდ სერიოზული ბიუჯეტი გვაქვს. მაგრამ ჩვენ უფრო ასე ვთქვათ
უფრო მეტი გვინდოდა, უბრალოდ იმიტომ რომ ავტომანქანა არ გვყავს, ასე ვთქვა, დაგრეული ავტობუსი დადიოდა. ჩარტერაც კი მოხსენით, რომ სიცხვილა ესეთი ავტობუსი ყავდეს თეატრს. მაგრამ არ ვიცი ხა ჩვენ ახალ მთავრობასთან გვაქვს ურთიერთობა და იქნებ რაღაც მანქანა გამოგვიყონ, იმიტომ რომ არის უამრავი სამსახიობის გადაყვანა გჭირდება, გასვლის წარმოდგენები უნდა გავმართოთ. ალბათ უამრავი პრობლემა გვაქვს, რომლის მოგვარებას ალბათ ახალი მთავრობა შეესწება, რომ ეს თუ შეიძლება ყველა პრობლემა ვერა, მაგრამ აქტუალური რაც არის პრობლემებს ალბათ მოგვიგვარება. და ბოლოს მსახიობის პრობლემა რა არის თვითონ თეატრში დღეს, იმიტომ რომ თქვათ თვითონ სპექტაკლიდან სპექტაკლამდე ხომ არ რჩება საკმაოდ დიდი დრო, რომ თქვათ ის ვერ თამაშობს ეს სპექტაკლებს და ვერ რეალიზდება. ანუ ეს პრობლემა შეიძლება მეტნაკლებად იყოს, იმიტომ რომ ჩვენ 42 მსახიობი ვართ დაში და აი მათი განაწილება ისე რომ ყველა მიმუშაოს, ამას შეიძლება პატარა პრობლემა იყოს, მაგრამ ეს მოუგარებელი არ არის, მე მგონი ეს მოგვარდება. და პრობლემა არის ხელფასი. როგორი ამჟამად სახელების ხელფასზე? არც ისე ძლიერია, მაგრამ არც ისე დიდია. მინიმუმი არის 350 თუ 400 ლარი, არა ბატონო, თუ მე არის ზუსტად და მაქსიმუმი არის 700 ლარი, ხო? აი ესეთი ხელფასი. ხო, მაგრამ აი მგონი საკმაოდ დაბალი ხელფასია მაშინ. არა, ვერც კონ ძალიან დაბალია, იმიტომ რომ ძე ახლა სხვა თეატრებს ესე ვთქვათ მსახიობთა ხელფასებს თუ გადავხედოთ, გაცილებით დაბალი ხელფასები არის. ახლა ჩვენ მსახიობებს ჩვენ უმაღლესი ხელფასი ახლა ხელზე გასაზღებულებია, იმას ვერ გეტყვით, მაგრამ საშტატო გალერეით უმაღლესი ხელფასი არის 960 ლარი და ყველაზე დაბალი ხელფასი არის თვალწვდები 360 ლარი. ეს ძალიან ძირე ხელფასია. და ალბათ რაღაცას მოვიფიქრებთ, ახლა ბიუჯეტში სამწუხაროდ რა ჩაგვისვეს აი ხელფასების ცოტა გაზრდა. მაგრამ საპრემიო ფონდი გვაქვს, აი პრემიებით რაღაცებს შევავს. მაგრამ შეიძლება თუ რაც ვერ თავად თქვენ მოიზიდოთ თანხები, რა თქვა? თავისთავად ხარდი რა შეიძლება გიგო ბილეთების კარტი აუცილებლად. აუცილებლად. ჩვენ სრულად არ გვაქვს დაფინანსება, ჩვენი ხარჯები სრულად არ ფინანსდება ბიუჯეტით. კი. გარკვეულ ნაწილს ჩვენ შემოსავლებით ვავსებთ. ანუ ბილეთების კახეთ. ბილეთების და ასევე სპონსორები. ანუ უამრავი რაღაც გზები არსებობს, რომ რაღაც და მსახიობებს გაქვთ რა შესაძლებლობა თქვათ, რომ ითამაშოთ ასევე სხვა თეატრებში და აქედან კონდეთ დამატებითი შემოსავლები? როგორი თუ იქნება მიწვევა კინოში, ტელევიზიაში, მაგრამ ბათუმის თეატრის მსახიობები ამითი განმეორებულები არ არის, თვითონ მოგესალმებით ბათუმში ორი ტელევიზია, ტელეარხია და მიწვევები ნაკლებია, მაგრამ თბილისში თითქმის ყველა მსახიობი რეალიზირებულია ბოლომდე. არის თეატრი, არის შესაბამისი გადაცემა. ოკეი, რა თქმა უნდა, და ეხლა ზაფხულობით მოდიან ხოლმე კინოსტუდიები, ჩამოდიან და ეხლა თუ სერიალში წინვალეთ ითამაშა ჩვენ მსახიობებმა ტიტე კომახიძემ, მოკამანჯგალაძემ, გიორგიმ, ფცხალაიშვილმა და რა ვიცი რა, ყოველ შემთხვევაში ძალიან ისე გამიმდევრებლები არა ვართ, მაგრამ თეატრი ხელს არ მიშლის ამაში, პირიქით ვიეზალმებიან, რომ მსახიობმა რადიოში ან ტელევიზიაში ან კინოში დაკავდეს მსახიობი. და მორიგ სპექტაკლს კონკრეტულად როდის გამართება თეატრში? ზუსტად თარიღს ვერ გეტყვით, ალბათ დეკემბრის მესამე დეკადაში, სადღაც 20 იანვრის, რატო? ანუ იანვრის პოლონეთის არის, მაგრამ გამართება სპექტაკლი ნუგზელი და მეფისტოფელი, როგორც არა, მანამდე სხვა სპექტაკლებსაც გამართავთ, უბრალოდ პრემიერა, აღდგენის სპექტაკლის პრემიერა გვექნება დეკემბრის ბოლოს. იანვრის ბოლოს. ეს ალბათ მარტის თვეში გვექნება პრემიერა, ახალი თვეში ფიქრობთ ახალი სპექტაკლის გამოშვებას. შემდგომ მაისამდე ჩვენ გვინდა მეორე, ანუ ორი პრემიერა გვექნება მაისის თვემდე. წარმოიდგინეთ, იმედია იმუშავეთ, რომ გაიზრდება თეატრის მიმართ ინტერესი და თქვენი თეატრის ის ბათუმის ცხოვრებაში კიდევ უფრო გაიზრდება. დიდი მადლობა, რომ მიყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები. კიდევ ერთხელ გილოცავთ თქვენ და ყველა თეატრას, ქართული თეატრის დღეს ნახვამდის. ჩვენი სტუმრები იყვნენ ბათუმის სახელმწიფო თეატრის მმართველი თემურ კეჟერაძე და თეატრის მსახიობი ჯემალ ველიაძე. თქვენ უყურებთ გადაცემა დიალოგს ჯაბა ანანიძესთან ერთად. კმაყოფილებით ყურადღებისთვის, ნახვამდის. ჯგუფის საახალწლო აქცია. შეიძინეთ აპარტამენტი ბაკურიანში, კერძო საკუთრებაში, $17,500-დან, 300 მეტრში დიდველის საბაგიროდან. ასევე ბათუმის ულამაზეს ბულვარში ზღვის ხედით, გრანდიოზულ ორბი რეზიდენში, $17,775-დან.
Mepa Electronics-ი გილოცავთ შობა ახალწელს და გთავაზობთ უმაღლესი ხარისხის საყოფაცხოვრებო ტექნიკას უპროცენტო განმადებითა და საუკეთესო საჩუქრებით. Mepa Electronics-ი, ბათუმი, დემეტრე თავდადებულის 16. ოცნების სახლით გთავაზობთ. 200-ზე მეტი დასახელების MDF-ის, მასიური ხის და ლითონის გარს. წყალგაუმტარ, ხმაგაუმტარ და ცეცხლგამძლეფილებს. კვარცის, გრანიტისა და მარმარილოს ფართო არჩევანს, წყალგაყვანილობისა და გათბობის მასალებს, კაფელს, მეტლახს და აბაზანის აქსესუარებს, ლამინირებულ იატაკს, სამხედრო და სხვა სამშენებლო მასალებს. ეწვიეთ მაღაზია თაქსელს, ანგისა, აეროპორტის გზატკეცილი ნომერი 20. ოცნების სახლი, თქვენი გონივრული ნაბიჯი კომფორტისკენ. ბათუმის ახალი ავტოსადგურიდან აჭარის რაიონების მიმართულებით ყოველდღიურად გადის შპს ბათუმის ავტოტრანსპორტის ავტობუსები. ასევე ყოველდღიურად სრულდება რეისები თბილისის მიმართულებით. მგზავრობის ღირებულება 12 ლარი. სტამბოლისა და ანკარის მიმართულებით სრულდება რეისები მაღალი კლასის ავტობუსებით. მგზავრობის ღირებულება 50 ლარი. ბათუმის ახალი ავტოსადგური. მისამართი: ბათუმი, გოგოლის ქუჩა 1. Salon Bardeseski, Liberty Bankiskan. Magali shepesebit da dabali sa procento ganakvetit. Tveshi 2.5%-ad. Liberty Banki, qvelgan da qvelastvis. Randy Gilosoft, Shuba Khaltsas.